ირანისთვის საქართველო, რისთვის რა თვალსაზრისითაა ეს მნიშვნელოვანი, ეს არის პირველ რიგში სატრანზიტო გზები შავი ზღვისკენ, იმიტომ რომ თურქეთის გზა გარკვეულწილად პრობლემური არის. მეორე ეს ფაქტორი მნიშვნელოვანი ასეთი ასევე, რომ ირანის აქტივობა საქართველოს აზერბაიჯანული წარმომავლობის მოსახლეობაში, ეს უპირველეს ყოვლისა რელიგიურ აქტივობას შეეხება. საქმე ის არის, რომ იგივე აზერბაიჯანში ირანი გარკვეულწილად შეზღუდული არის ამ თვალსაზრისით, საქართველოში უფრო ფართო, ასე ვთქვათ, ფართო შესაძლებლობები არის ირანისთვის და ირანელთათვის ტურიზმის თვალსაზრისით ძალიან მიმზიდველი არის საქართველო, როცა გარკვეულწილად, იცით, როგორ ესე ისტორიულ მეხსიერებაში, ირანელთა ისტორიულ მეხსიერებაში საქართველო გამჯდარი არის რაღაცა, ასე ვთქვათ, ირანთან კავშირში მყოფად და ირანის ნაწილადაც კი, ასე რომ ვთქვათ.